Ანწუთებში პანიკა ადმანიში 9 აპრილის ქუჩაზე, სადაც ქლორიცავს 26 ბალონი მაშველებმა უნდა გააუნებელ ყონ ადგილობრივი მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. სწორედ მათი ზარები გახდა სამაშველო სამსახურის გამოცხადების მიზეზი ამ დროისთვის ადგილი, სადაც ბალონები აწყვია სპეციალური ლენტით არის გარშემორტყმული და პერიმეტრის შიგნით სპეციალისტები მუშაობენ. არსებული ინფორმაციით ბალონებიდან ქლორის გაჟონვის საფრთხე არ არსებობს, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ლილოს ანალოგიურად ბალონები კომუნალური საწარმოს ეზოში აწყვია, რისკის ფაქტორი იზრდება, როგორც სპეციალისტები განმარტავენ. ექსპლუატაციის ვადა ბალონებს დიდი ხნის წინ გაუვიდა. ჩვენი გადამღები ჯგუფი ადგილზე მუშაობს და დეტალურ ინფორმაციას ჩვენ მომდევნო გამოშვებაში შემოგთავაზებთ. წაიღო ნებისმიერი ნაგავი მოაშორო, რა მნიშვნელობა აქვს? უკეთესია წაიღო, მოაშორო, რაც ზედმეტია, რაც კომუნისტების მიერ გაკეთებულია იმ საზღარი კომუნისტებისა. მოსუფთავად რატო უნდა იყოს ის, რაც ტერიტორია ყოველთვის გაწმენდილი უნდა იყოს და თანაც აქაც სახელმწიფო სამსახურები იყვნენ და მე მგონი ყურადღება უნდა მიექციათ. დაიყვადრე კომუნალური მეურნეობა და მათ თუ ქონდათ ალბათ თავიანთი ბაზა, იმიტომ რომ მაშინ წყალის შეკრულვას კომუნალური მეურნეობა აწარმოებდა.